პატარა ანგელოზო, აქ რამ მოგაფრინა? როგორ მოფრიალდი რომ არ შეგეშინდა? თუ არავის დაუნახი ხარ გალი იდა რო გამოფრენილ ხარ. პატარა ხარ და ერთი ციცქნა ხელის გულზე ეტევი ყველას, მაგრამ გული გაქვს შენ უზარო მაზარი ყველას ითბო რომ გულში გეტევა. ანგელოზები ამრავლოს ღმერთმა, მისი მფარველობა არ მოაკლდეს ყველას, ურჯულოსა და რჯულიანს ყველას, ყველას სჭირდება მისი მფარველობა. ღმერთი დიდია, ანგელოზი მასთან რას მოვა? მისი ბრძანება ხომ არის თვითგადარჩენა? უბეში ისვავენ, გულში ატარებენ და რომ ეტრფიან. ანგელოზია ამ ქვეყნიური თისა თუ სხვისა. ღმერთის მორჩილია ყველა ანგელოზი, მათ შორის ეშმაკის მონაც. ღმერთმა გაარჩიოს მტყვანი, მართალი, კეთილი ბოროტი ქვეყნად. ქვეყნად სიკეთე ჭარბობს ბოროტებას, კეთილი უჯობს ბოროტს. ანგელოზიც კი ეშმაკსაც ჯობნის უფლის ნებითა და ლოცვით. ილოცეთ ყველამ დიდმაც და პატარამაც, არ დაგეზაროთ ღმერთთან თხოვნა. და რასაც შესთხოვთ, აგისრულდებათ თუ ამას ნამდვილად გულწრფელად სთხოვთ. თხოვნით ყველას თხოვს, დიდი თუ პატარა, არა აქვს აზრი რა შეესთხოვ უფალს. მთავარი არის დადო პირობა და შეასრულო ღმერთის პირობა. რაზე და ვისზე სთხოვ არ აქვს აზრი. მთავარი არის გულწრფელად თხოვო, ადრე თუ გვიან შენს შეასრულებ უფლის წინაშე დადებულ თხოვნა პირობას. გავაწლები და შენს შეასრულებ წლების წინ დადებულ შენს პირობას. უფალს კი შესთხოვ შენ დიდ მადლობას, რომ იყო კარგად და ბედნიერად. ბედნიერება აღარ შეწყდება თუ კი შენ ავლი უფლის გზაზე და სანდელს დაანთებ მხოლოდ რეკილი უფალს გადაუხდი შენ დიდ მადლობას. მადლობ უფალო, რომ დამაცადე ჩემი პირობის შენ შესრულება. გვიყვარდეს უფარი, ვადიდოთ ღმერთი. ეკლესიაში წარმოვთქვათ ამინ.